მოგესალმებით თითოეულ თქვენთაგანს, უღმის მადლობა იმის, რომ გამოწერილ გაქვთ ჩემი არხი, იმის, რომ ალაიქებთ და კომენტარებთ, ვინც არ მიცემთ გაგაცნობთ, მე ვარ კატო. თქვენი დახმარება მჭირდება, რამდენიმე წუთს წაკართმევთ და გკითხავთ ესეთ რაღაცას. რამდენად საინტერესო არის პირადად მისვლა და კონსულტაცია, თუ ონლაინ კონსულტაცია უფრო მისაღები და საინტერესოა, უბრალოდ მაინტერესებს თქვენი აზრი. იმიტომ რომ ვფიქრობ, პირადადაც ჩავატარო კონსულტაციები, ანუ პირადი შეხვედრებით და არა მარტო ონლაინ და მაინტერესებს რამდენად საინტერესო იქნება და თუ ხართ ამის მომხრე. რაც შეეხება დღევანდელ გაშლას, დღევანდელი გაშლა იქნება პარტნიორის ფიქრი, გრძნობა, მოქმედება. დიდი ხანი არ გამიკეთებია და ნახოთ. რა ურთიერთობაზე ჯერ საუბარი, რა თქმა უნდა, ვინ მოვიდა ჩვენთან სასაუბროდ და მე უკვე ვნახოთ რას გვეტყვის, ხო? რას ფიქრობს, რას გრძნობს და მოკლედ ასე შემდეგ. რა ურთიერთობა? ურთიერთობა, სადაც ცოტა ესე ვიტყოდი, დაძაბულია სიტუაცია, ერთმანეთისგან რაღაცნაირად დისტანცირებას ვაკეთებთ. აქ შესაძლებელია იყოს რაღაცა მომენტი ისეთი, როდესაც უბრალოდ ურთიერთობაში კონფლიქტური სიტუაცია, ან უბრალოდ რაღაცა გაურკვევლობებია, ხო? ეს არის ურთიერთობა, სადაც მე ესე უფრო ვხედავ, სადაც ადამიანები ერთმანეთს ცოტა და კონფლიქტური სიტუაციით შეიძლება დაშორდნენ, რაღაცა გაურკვევლობებია, რაღაც დისტანცირება არის, რომელიც ნახეთ როგორი მომენტი არის, ბოლომდე უთქმელი მომენტებიც რო არის, ხო? რაღაცა კონფლიქტია, მაგრამ იმის მაგალითად რომ გავარკვიოთ, რაღაც მივყვებით, კიდე უფრო და უფრო ვართულებთ, ხო, რაღაცა სიტუაციას. როგორი ურთიერთობა არის ახლა? ამ ეტაპზე შესაძლებელია რაღაცა მომენტები იყოს კიდე ის დარჩენილი მომენტები იმასთან მიმართებაში, რომ ისიც ფიქრობდეს და თქვენც ფიქრობდეთ, რატო მოხდა, ხო, რატო დაალაგდა ესე ყველაფერი და რატო ვერ ვუგებთ ერთმანეთს. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე დისტანცირება ნამდვილად ჩანს ურთიერთობის და მოკლედ ესეთი ურთიერთობა არის ამ ეტაპზე მოსული. ნახოთ მისი ფიქრები თქვენთან მიმართებაში, რას ფიქრობს ეს ადამიანი ამ ურთიერთობის მეორე მხარე თქვენზე, რას ფიქრობს, ნახოთ. რომ თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც ძალიან ბევრი პასუხისმგებლობები აქვს შეიძლება, ხო, ადამიანი, რომელიც საკმაოდ კარგად აანალიზებს ყველაფერს, ადამიანი, რომელიც შესაძლებელია იყოს საყრდენი კედელი, ხო, ადამიანს, რომელთანაც ვერ ვიტყვი, რომ არაკომფორტულად იგრძნობს თავს, ნამდვილად კომფორტულად გრძნობს თავს, ნამდვილად ესეთი ადამიანი ხართ, რომელთანაც შეუძლია ყველა თემაზე საუბარი, შეუძლია ყველა სიტუაციასთან მიმართებაში მისი ნდობა, ესე რომ ვთქვათ, ხო, მისი დახმარების მიღება. რას ფიქრობს, რომ ძალიან გატკინათ გული? შესაძლებელია იმასაც ფიქრობდეს, რომ თქვენც ატკინათ გული, ხო? აქ არის რაღაცა ტკივილთან მიმართებაში მდგომარეობა, როდესაც აშკარად ადამიანებმა შეიძლება ითქვას ვერ გაუგეთ ერთმანეთს, ხო? რაღაც შეიძლება ერთი და იგივე საკითხზე და ერთი და იგივე გადაწყვეტილებაზე საუბრობთ, მაგრამ უბრალოდ ადამიანებს გვაქვს სხვადასხვანაირი საუბარი, სხვადასხვანაირი მიდგომა და შესაძლებელია აქ რაღაცა ეს გაურკვევლობა არის მომხდარი. ამიტომ ეს ადამიანი ფიქრობს იმას, რომ ძალიან რაღაცა ინფანტილურად მოიქეცით შეიძლება მასთან მიმართებაში. შესაძლებელია უბრალოდ ვერც ხვდება რას აშავებს, ხო? არის ესეთი კატეგორია ადამიანები, შეიძლება ვერ ხვდებიან, უბრალოდ ხანდახან საჭიროა ის, რომ დაველაპარაკოთ, ვესაუბროთ, ავუხსნათ რაში ცდებიან, ხო? ამას ფიქრობს ეხლა ამ ეტაპზე. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ხო. მას აქვს საკმაოდ ისეთი მოჭეჭულობა თქვენს მიმართ, მას აქვს ნება თქვენს მიმართ, მას აქვს თქვენს მიმართ. მე ვერ ვიტყვი, რა გრძნობების მომენტი არ არის, თუმცა ნახეთ როგორი მომენტია გრძნობები და ესე ვთქვათ მიჯაჭვულობის მომენტი, ნახეთ როგორი კუთხით გულისხმობ.
არის სიყვარული და არის შეჩვევა, ხო? ანუ რაღაც მომენტში აქვს ამ ადამიანს ეს რაღაცა შეჩვევის მომენტიც. არის რაღაცნაირად გზნობების მომენტიც. ნუ ცით როგორი რაღაცა არის, რაღაც მომენტში ადამიანი შეიძლება ფიქრობდეს, რომ თქვენ არ გიყვართ. თქვენ გაქვთ რაღაცა მის მიმართ სულ რაღაცნაირი მოთხოვნები, თქვენ გაქვთ სულ რაღაცნაირი რად ჩამოუყალიბებელი არა, მაგრამ შეიძლება ხო გეუბნებით, არ საუბრობთ იმაზე, რაც არის ასაუბროთ და აქედან გამომდინარე ადამიანი ვერ ხვდება მის დანაშაულს, ვერ ხვდება რა უნდა გააკეთოს, ხო? უბრალოდ ვერ ხვდება ადამიანის. კი არა რომ არ უნდა რომ მიხვდეს, ხო? აი არის რაღაც ესეთი მომენტი, როდესაც ადამიანი უბრალოდ ვერ ხვდება. აი თითქოს ეს მომენტი აქვს, რომ აი მე ანუ მაქვს გრძნობები პირობითად, ხო, რაღაცა მაქვს ეს შენდამი მოჯაჭვულობის მომენტი, რაღაცა შეჩვევის მომენტი, ყველანაირი სიტუაცია, მაგრამ თითქოს აი შენგან ვერ ვიღებ ამ გრძნობებს. აი ესეთი სახითაა აქ წარმოდგენილი ადამიანი. ну ნახოთ. მოდით ნახოთ რატო ვერ თანხდებით. მოდით ესეთი კითხვა დავუსვათ, რატო ვერ თანხდებით, ხო, რა არის მიზეზი? იქნება თქვენც რაღაც მომენტში არ ანუ ფიქრობთ, რომ თქვენი მხრიდანაც ანუ ნახეთ ურთიერთობაში ერთი მხარე ყოველთვის არ არის დამნაშავე და ერთი მხარე არის ყოველთვის მართალი. შესაძლებელია რაღაცა ჩვენი მხრიდან არის განპირობებული ესეთი პროვოკაციური მომენტი და ადამიანი უბრალოდ ამ სიტუაციას მე რაღაცნაირად მიყვება. ან პირიქით იქიდან არის და ჩვენ მივყვებით, ხო? ნახოთ, რატო ვერ ლაგდებით, რატო ვერ ახერხებთ. აი ზუსტად ეს მომენტი, თქვენ ვერ თანამშრომლობთ ერთმანეთთან. ან უბრალოდ არ უსმენთ ერთმანეთს. ან უბრალოდ ორივე თავის სიმართლეს იცავს. უბრალოდ ორივეს გაქვთ თქვენი ესე ვთქვათ სიმართლე, ხო? აი თქვენი რაღაცა სიტუაცია, რომ აი შენ იცი რომ მე ამიტომ ვერ ვაკეთებ ამას და კიდევ იგივეს რატომ მიმარებ. ან თქვენ ეუბნებით რომ მე შენ ხო იცი რომ მე ეს მინდა და მაინც რატო არ აკეთებ ამას. ხო, აი რაღაცა მომენტი, ნახეთ, ერთმანეთთან თანამშრომლობის მომენტი არის. ეს არის ერთმანეთის მოსმენის მდგომარეობა, ერთმანეთთან საუბრის მდგომარეობა, გარკვევა სიტუაციების. აქ თქვენთვის ხელი შემშლელი ფაქტორი არის ეს მომენტი. შესაძლებელია ნუ სამკუთხედის მომენტიც იყოს აქ და ნუ ვთქვათ კონკრეტულად მესამე პირებიც არსებობდნენ, მაგრამ ну აქ მაინც რაღაც მომენტში არის ეს მდგომარეობა, როდესაც არ მუშაობთ ერთმანეთთან. ну ვიღაცებისთვის ახლა ეს საჯარო გაშლა ვიცით და ყველასთან ერთი და იგივე ნამდვილად ვერ იქნება, ვიღაცისთვის შესაძლებელია ეს მატერიალური მომენტი იყოს, ხო? ან თქვენთვის აი რაღაცა არის ესეთი სიტუაცია, როდესაც ადამიანს ნახეთ როგორი მომენტია მატერიალური კუთხით, როდესაც რაღაცნაირად პრობლემები ექნება, გვინდა არ გვინდა ეს ძალიან ყველაზე მკაფიოდ აღიქმება ხოლმე და არის გადატანილი პირად ურთიერთობაზე. არ აქვს მნიშვნელობა ეს ქალბატონის მხრიდან იქნება თუ მამაკაცის მხრიდან იქნება, აქ არის მომენტი როგორი რაღაცით, რომ ვალდებულებები ძალიან დიდი გვაქვს, ხო? ანუ ვერავინ ვერ მეტყვის, რომ ყველას ისეთე გვაქვს დაალაგებული ცხოვრება, ესეც გავადგაცნობთ და ყველაფერი იდეალურად ღმერთ ვაქნას, რომ არავის არ გქონდეს არც კრედიტი და არც არანაირი ვალდებულება ისეთი, რომელიც თქვათ უქმნის ფონს, მაგრამ ჩვენ ქვეყანაში საკმაოდ ესეთი მძიმე მატერიალური ფონია, ხო? ანუ ყველაფერი ძვირდება, ყველაფერი იმატებს, ხო, დღითი დღე და ყველაფერზე რაღაცა სასწაულად იზრდება ფასები, ამიტომ უბრალოდ ფეხი ავუწყოთ ამ ყველაფერს, ძალიან რთულია, ხო, რაღაცა დილას გავიღვიძოთ და ვთქვათ პური, ღირდა, ლარი და 20, მეორე დილას გავიღვიძოთ და უკვე ლარ ნახევარი, ხო? ანუ გათვლილი გვაქვს რაღაცა მომენტები და მერე უკვე რაღაცა გვხდება. აი აქ ზუსტად ეს მომენტიც შეიძლება ვიღაცებისთვის იყოს, ან ნახეთ ერთი ის რომ ყველა თქვენს სიტუაციას გადახედეთ და მიხვდებით ვისთვის რა არის ყველაზე ასეთი პრიორიტეტული, ხო? ну საჯარო გაშლა და უფრო მიხვდებით. ერთი არის ის რომ სამკუთხედის სიტუაცია შესაძლებელია იყოს აქ და უბრალოდ მესამე პირები არსებობენ და ვიცით და ანუ აქ ну რას ვიზავთ, გასაგებია ყველაფერი. მეორე ის რომ უბრალოდ ერთმანეთთან საუბარი არ ვიცით და
ეს ერთმანეთთან საუბარი ძალიან საჭირო არის და მნიშვნელოვანი არის ურთიერთობაში. საუბარი იმასთან მიმართებაში, რომ ორივე სჭირდება თავისი წითელი ხაზები, თავისი პირადი სივრცე, თავისი თავისუფლება. ან ნახეთ, ბევრი რამ არის გასარკვევი, სხვათა შორის გეტყვით, რომ ამასთან მიმართებაში საკმაოდ პატარა წიგნიც გამოუშვი და იმედი ალბათ მალე გამოუშვებ როგორც ასეთი უკვე ფართო მასისთვის და საკმაოდ კარგად არის იქ აღქმული ურთიერთობებთან მიმართებაში, როგორ შეიძლება დავალაგოთ ურთიერთობა, ანუ როგორ შევძლოთ პარტნიორთან მივაწოდოთ ის, რაც უნდა იცოდეს პარტნიორმა. ნახეთ, ილუზია ის, რომ რახან უყარ არის მიხვდება თავისით, რომ ჩემ გულში რა ტრიალებს. არა, ვერავინ ვერ მიხვდება, ვერასოდეს ვერ მიხვდება ვერავინ თქვენს გულში რა ტრიალებს, როგორც არ უნდა უყარდეთ, თუ არ ეტყვით რა ტრიალებს. აი აქ ზუსტად ეს მომენტი გაქვთ. უბრალოდ გინდათ რომ ადამიანი მიხვდეს, ახლა ყველა არ არის გულთმისანი და ყველა ვერ მიხვდება, ხო, ახლა ყველა ტაროს ვერ დაიჭერს, თუნდაც რომ აი დღეს ნეტა როგორ ხასიათზე გაიღვიძა ან რაღაც. ანუ აქ აუცილებლად გჭირდებათ ერთმანეთთან კარგი კომუნიკაცია, ერთმანეთის მოსმენა. არა ის, რომ დაიწყოთ საუბარი, მიაყაროთ თქვენ და ის გაიქცეს, ან პირიქით იმან თქვას და თქვენ გაიქცეთ, ან ერთმანეთს არ მოусმინოთ. არა. ერთმანეთს უნდა მოусმინოთ და უნდა მოიძებნოს აი ეს რაღაცა ჩვენ სკოლაში გვასწავლდნენ საშუალო არითმეტიკულიო, აი ზუსტად ის საშუალო არითმეტიკული, რომელიც მის და თქვენს სურვილებს ზუსტად მოერგება და ბევრად უფრო კომფორტული გახდება თქვენი ურთიერთობა. და მესამე ფაქტორი ეს არის მატერიალური ფაქტორი, რაც ძალიან მძიმეა, ნებისმიერი ადამიანისთვის არ აქვს მნიშვნელობა აქ არის ქალი თუ მამაკაცი, მოკლედ აქ ძალიან ისეთი პენტაკლების არკანები ამოდის და ვიტყვი იმას, რომ ნახეთ, აქ ეს მომენტი შესაძლებელია, რომ ადამიანი იყოს დაოჯახებული და ეს იყოს ფაქტორი, ხო? იმიტომ პენტაკლების მეფე მაინც რაღაც ისეთი პასუხისმგებლობებით სავსე მეფეა და ზურგს უკან რო იტყვიან ყავს, ესე ვთქვათ, პეპლები. არ არის მარტო. ასე რომ აი ეს სიტუაციებია და აქ ძალიან ისეთი მომენტია, აი რა გიშლით ხელს რომ ვერ ლაგდებით. აი ეს განსაკუთრებით ეს სამი ფაქტორი ისახება ყველაზე მეტად, ხო? ვისთვისაც არის რაღაც ეს გაშლა ვისთვისაც რეზონირდება, იცოდეთ რომ აი ეს მომენტები არის, ხო, გადახედეთ, ახლა ვიღაცისთვის შეიძლება ეს ხო გეუბნებით, ან მატერიალური მომენტი იყოს და შეგიძლიათ საერთო ბიუჯეტი შექმნათ და ამ საერთო ბიუჯეტიდან დაალაგოთ სიტუაცია, ხო, ანუ რაღაც მომენტში, ვიღაცებმა უბრალოდ დაილაპარაკოთ და ამით დაალაგოთ და ვიღაცმა ხა მე პირების მდგომარეობას ვერ გეტყვით, ეგ როგორ შეიძლება მოყვარდეს, აქ უკვე ინდივიდუალური მომენტია, თვითონ ადამიანმა უნდა მიიღოს მან გადაწყვეტილება. კარგით, მოდით. სავარაუდო მოქმედება. მოდით ესე ვიკითხოთ ჯერ. ზოგადად სურთ თუ არა ურთიერთობის გაგრძელება? და მე რომ ნახოთ მოქმედება. სურთ თუ არა მას თქვენთან ურთიერთობის გაგრძელება? პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ადამიანი მაქსიმალურად ეცდება, რომ თავის ჩარჩოში ჩაიკეტოს. შეიძლება ითქვას ეს რაღაცა მომენტი იყოს ის, რომ თავდასხმა, კარგი თავდაცვაო და შესაბამისად გაერიდოს, თუნდაც თვითონ იყოს რაღაცა ამ ეტაპზე დამნაშავე, მოკლედ ჩემი კიდევ არ მაცდის ხოლმე. თვითონ იყოს დამნაშავე, მაგრამ მოდი დამნაშავეს ვეძებთ ურთიერთობაში, იმიტომ რომ ეს კარგს არაფერს მოგვიტანს და გარდა იმისა, რომ უბრალოდ ერთმანეთს დავადანაშაულოთ და უფრო მეტად ვატკენთ გულს, აქ უბრალოდ უნდა მოვძებნოთ გამოსავალი, ხო? რაღაც მომენტში გეტყვით იმას, რომ უნდა თუ არა ამ ადამიანს დაბრუნება ურთიერთობა და გაგრძელება ურთიერთობის. გეტყვით რომ კი, უნდა. უბრალოდ აქ როგორი მომენტია, თავისი პოზიციების დაცვის მდგომარეობა არის. პოზიციების დაცვა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის. ნახეთ, მე თუ დავიცავ ჩემს პოზიციებს და მე თუ არ გავალ პირველი, არ დავთმობ რაღაცებს, ხო, შესაბამისად პარტნიორი დათმობს. პარტნიორი თუ დათმობს, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემი სცენარით გაგრძელდება ურთიერთობა. სამწუხაროდ უმეტეს შემთხვევაში ეს გვაქვს, იმიტომ რომ ურთიერთობა ეს არ არის უბრალოდ
ურთიერთობა. ეს არის ძალიან დიდი ხელოვნება, რომელსაც სჭირდება, როგორ თქვა, აი, არ ვიცი, ძალიან დიდი შრომა, რომ სწორი გამოვიდეს ურთიერთობა. ნახეთ, ურთიერთობა იდეალური არ არსებობს, მაგრამ იდეალურთან მიახლებული რატომაც არა, ხო? აი რაღაც ეს მომენტი, რო ვთქვათ. აქ ადამიანი რო გითხრათ, რომ არ უნდა ურთიერთობის გაგრძელება, ესე არ არის, ნამდვილად უნდა და გაგრძელდება კიდევაც, შეიძლება ითქვას ურთიერთობა. უბრალოდ აქ არის მომენტი, რომ ის ადამიანი ეცდება არ გადმოდგას პირველმა ნაბიჯი არ გააკეთოს, ხო? აი ეს მომენტი არის აქ. უნდა გაგრძელება ურთიერთობის. კი, საკმაოდ ისეთი ეჭვიანი ადამიანიც არის, ესე ვიტყოდი, საკმაოდ ისეთი რაღაცა იმპულსური ადამიანია და დიდხანს ესე ვთქვათ, შეიძლება არ გამოვიდეს კონტაქტზე, მაგრამ იცოდეთ, რომ ეჭვიანობის მომენტი ექნება. ის მომენტი ექნება, რომ სად ხართ, როგორ ხართ, რანაირად ხართ, ყოველთვის იცოდეს და გაარკვიოს ეს მომენტიც. არ იფიქროთ, რომ ესე უბრალოდ მიგატოვოთ და თქვენს ცხოვრებას გააგრძელებს და არავინ არ ინტერესდება, სად ხართ, რას აკეთებთ და როგორ ხართ, იცოდეთ, რომ ეს ადამიანი აშკარად გადაამოწმებს, საერთოდ მეგობრები იქნება ეს, თვითონ იქნება თუ რაღაც ყოველ შემთხვევაში, მიიღებს ინფორმაციას იმას, რაც სჭირდება, რომ თქვენ სად ხართ, როგორ ხართ და რას აკეთებთ, ვინმეს ხვდებით თუ არ ხვდებით და რა მდგომარეობაში ხართ. ისე რომ გეტყვით, რომ კი უნდა გაგრძელება, კი გააგრძელებს ურთიერთობას. უბრალოდ ამ ეტაპზე თვითონ ნამდვილად არ გადმოდგავს ნაბიჯი. ეხლა ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე შესაძლებელია გავიდეს 2-3 დღე და აბსოლუტურად რადიკალურად სხვანაირად მოიქცეს მე ადამიანი, ხო? ესე რომ ვთქვათ. რაღაცა გადააფასოს, გადაალაგოს, ხო, ადამიანები ყოველ წუთას რაღაცა სხვა ტალღაზე გადავდიოდნენ. ნახოთ, როგორ განვითარდება, მოდით ესე თქვენი ურთიერთობა, მოდით ესე ვიკითხოთ, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. არჩევანის წინაშე აშკარად გახართ. აქ ცოტა ისეთი მომენტი, აქ არჩევანი უნდა გააკეთოს ადამიანმა და თქვენც ალბათ სავარაუდოდ, ესე რომ ვთქვათ, აქ როგორი მომენტია, იცით, ყველას თავის ტარაკნები რო ყავს სამწუხაროდ და შეიძლება ითქვას, რომ მას უფრო მეტი ტარაკნები ყავს ვიდრე თქვენ. აქ არის საკმაოდ ისეთი კარმული ურთიერთობაც, მოდით ესე ვთქვათ, რომ აქ შესაძლებელია რომ თქვენ და მას შორის ესე უბრალოდ ურთიერთობა ესე მარტივად არც დასრულდება და არც მარტივად გაგრძელდება. აქ გექნებათ საკმაოდ ისეთი შეიძლება არც პირველი და არც უკანასკნელია ეს მომენტი, რომ გავიქეცით, გამოვიქეცით და ისევ შევრიგდით, რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია გვაქვს და მე ისევ დავალაგეთ ყველაფერი, იმიტომ რომ აქ რაღაცა ესეთი მომენტი მოდის. ნახეთ, როგორ გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა, მე აქ როგორც ხედავ, უფრო მეტი მომენტი არის ის მომენტი, რომ რაღაც ესე ღია და ესე ღია ურთიერთობის მომენტი არ არის, მაინც სადღაც ესე რომ ვთქვათ. აქ და შესაძლებელია, უბრალოდ გაგრძელდეს ისევ იმ ფორმატით, ისევ იმ მდგომარეობით, ისევ იმ სიტუაციით, თქვათ რა მომენტიც არის, აი რა ურთიერთობაც გვაქვს, ხო, რაღაცა შეიძლება იქ პატარ-პატარა კონფლიქტები იყოს, რაღაც არჩევანის წინაშე ვიდგეთ, ესეთი მომენტი. თუმცა საბოლოო ჯამში მე ესე ვიტყოდი, რომ აქ თქვენს ურთიერთობაში იცით რა არის, ნახეთ, ძალიან საერთო მიზნებიც გაქვთ შეიძლება, საერთო ბიზნესიც გაქვთ, რაღაცა, როგორი მომენტია, იცით, ცოტა მიწაზე ჩამოდით, მივხვდეთ, რომ რაღაცა იმ ადამიანის თვალში ძალიან მყარად მდგომი მიწაზე მყარად მდგომი ადამიანი ხართ, მაინც რაღაცნაირად შეიძლება ამ ადამიანთან გაქვთ რაღაცა ცოტა ისეთი სიმსუბუქის მდგომარეობა და რაღაცნაირად არ ამჩნევთ იმ ნიშნებს, რასაც სამყარო გიგზავნით. როგორ გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა, გეტყვით იმას, რომ აქ გექნებათ არჩევანის მომენტი, ეს არ იქნება პირველი და უკანასკნელი კამათი, წასვლა-მოსვლა და ასე შემდეგ. აქ ისევ იმ ესე ვთქვათ, სცენარით გაგრძელდება ურთიერთობა, როგორც იყავით, არაფერი ისეთი განსხვავება არ იქნება. უბრალოდ მე რას ვფიქრობ, იცით, რომ აქ
ორივეს გაქვთ სასწაული ერთი და იგივე რამ არა. აქ იმ ადამიანს აქვს სასწაული პასუხისმგებლობების მეტი აღება, მეტად კარგად დანახვა, როგორ უნდა მოიქცეს პასუხისმგებლიანი ადამიანი და თქვენ გაქვთ ესეთი გაკვეთილი ამ ურთიერთობაში, რომ კარგად ჩართო თქვენი ინტუიცია. ნახეთ, შეიძლება ითქვას, რომ აქ თქვენი გაზრდის მომენტიც იყოს, ხო? ანუ, ვიღაცა შეიძლება რაღაცა ტაროში გადაეშვას, ვიღაცა შეიძლება ფსიქოლოგიური წიგნები წაიკითხოთ. ნახეთ, აქ თქვენ განვითარებაზე აქვს საუბარი. აქ ორი სხვადასხვა ადამიანი და ორი სხვადასხვა სცენარია. ნახეთ, ერთობლივი ურთიერთობა, მაგრამ იმ ადამიანთან თქვენ ბევრად პასუხისმგებლიანი ხართ, ბევრად მეტი ტვირთი გაქვთ შეიძლება, ბევრად მეტად ხართ მზად ნებისმიერი პრობლემისთვის და შეგიძლიათ გადალახვა და ეს არ იქნება თქვენთვის რთული. კი, როგორ არა, ყველა პრობლემას აქვს თავისი რთული, თუმცა არაერთხელ გამოსულ ხართ სირთულიდან და ეს არ არის, ხო? კიდევ ერთი გამოცდილება, კიდევ ერთი გაკვეთილი და ასე შემდეგ. თქვენ ესე შეხედავთ ამ თქვენ ნებისმიერ პრობლემას. აი, ის ადამიანი ესე მარტივად არ უყურებს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ შეიძლება აქამდე მის ცხოვრებაში რაღაცა სცენარები ძალიან ესე მარტივად, მსუბუქად, რაღაც აი ერთ დღიან მდგომარეობად აღიქმეოდა და შესაბამისად მან უნდა ისწავლოს აი ზუსტად იმ პრობლემების მოგვარება, ზუსტად ის რაღაცა დაალაგება, ზუსტად ის საუბარი, აი სულ რომ ნახეთ, სულ რომ ყავდეს მას მეუღლე, ვთქვათ, პირობითად, იმიტომ რომ მესამე პირების მდგომარეობაც ხო გვაქვს აქ, სულ რომ ყავდეს მეუღლე, შეიძლება ითქვას, რომ მან არ იცის მეუღლესთანაც რა არის პასუხისმგებლობის მდგომარეობა, მან არ იცის რა არის აი ეს რაღაცა ის სიტუაცია, რომ მე უნდა ანუ ჯიქურ ვაწვევით რაღაცას და არ ვფიქრდებით, ეს არ არის ხო პასუხისმგებლობა, მე ვთქვი და ესე უნდა გაკეთდეს, ეს არ არის პასუხისმგებლობა. მე რო ვთქვი, რომ ესე უნდა გაკეთდეს, მაშინ იმდენი საშუალება უნდა გქონდეს, რომ ესე გააკეთო და ესე მიყვე. და ის შენს გვერდზე მყოფი ადამიანი დაარწმუნა იმაში, რომ მართალი ხარ, სულ რომ მართალი არ იყო, ყოველ შემთხვევაში უნდა გქონდეს მაგის თავი, რომ სულ რომ ხრამში გადავარდე, გააკეთო. და მე არავის არ დაუწყო წუწუნი, რომ აი ვიღაცა იქ ქვას წამოდო ფეხი, დღეს რაღაც მარცხენა ფეხით გადმოვიდა საწოლიდან, რაღაც ამინდი არ იყო, მზე ძალიან დააჭირა და ასე შემდეგ. ხო, ანუ პასუხისმგებლობები უნდა ისწავლოს. ურთიერთობებში, თავის გადაწყვეტილებებში, ხო, ანუ თავის თავთან უნდა ისწავლოს თუნდაც თავის თავთან პასუხისმგებლობა. ამ ადამიანმა ხოლო თქვენ მეტად უნდა განავითაროთ თქვენი ინტუიცია. მეტად უნდა ჩაიხედოთ ურთიერთობების ფსიქოლოგიაში თუნდაც, ხო? რაღაცა განვითარებისკენ უნდა წახვიდეთ, რაღაცა ახალი სტრუქტურა უნდა შეიმუშაოთ, ხო? თუ ხვდებით, რომ ეხა ერთხელ ურთიერთობა, მეორედ ურთიერთობა, მესამედ ურთიერთობა ერთი და იგივე სცენარით მთავრდება, ხო, პირობითად, აი რაღაცა მაგალითად თქვა, გქონდათ რაღაცა შეყვარებული ხო, რაღაცა ადამიანები ვართ, ყველას ყავს ხო, ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას, მაგრამ ყველა ურთიერთობა მთავრდება იმით, რომ თქვენ, თქვათ, პირად სივრცეს კარგავთ. ანუ სამყარო გეუბნება, რომ კარგი ერთხელ, კარგი დაუშვი შეცდომა, გამოუცდელობის გამო, მეორედ დაუშვი შეცდომა, დაუფიქრებლობის გამო, მესამე დაუშვი შეცდომა, ხა დაფიქრდი ხო, რასთან გაქვს საქმე, ანუ დაფიქრდი იმაზე მიმართებაში, რომ აი ნახე, შენ რომ კიდევ პრობლემად გიდგას, რომ პირად სივრცეში ვიღაცა მეჭრება და მე ჩემ პირად სივრცეს არ მიტოვებ და მახრჩობს, მოდესღაც ხონა მიხვიდეთ რაღაცა შედეგამდე, ანუ ამიტომ სამყარო გეუბნებათ ამას, რომ მოდი აბა დაფიქრდი. ერთი და იგივე სცენარით რატო მიმდინარეობს თქვენი ურთიერთობის მდგომარეობა, ხო? თუნდაც თქვათ, თქვენი პირადი ტაროს დიაგნოსტიკა გააკეთოთ, ხო? ანუ რატო ხდება ეს ყველაფერი? რაღაცა ერთ წრეზე რატო ხართ, ხო? სხვადასხვა ადამიანები, მაგრამ სცენარი ერთი და იგივე, ხო? ახლა რა ვიცი, რა მნიშვნელობა აქვს
რომელიმე სპექტაკლს ვინ ითამაშებს, სპექტაკლია, ხო, რაღაცა ერთი და იგივე დაახლოებით თუ რეჟისორი არ შეიცვალა, რამე ისეთი არ შეცვალა, ხო, რეჟისორი თუ ერთია, იქ მე ვითამაშებ, თქვენ ითამაშებთ, თუ სხვა ითამაშებს, ვითამაშებთ იმ როლს, რომელსაც ეს რეჟისორი მოგვარდებს, ხო? ანუ იმ სცენარით, რომელსაც ეს რეჟისორი დაწერს. ანუ ეს არის. აი აქ ზუსტად ეს მომენტი არის. და აი აქ უკვე ისწავლოთ რაღაცა ეს ერთობლივი და მე უკვე ისწავლოთ რაღაცა ეს ერთობლივად მუშაობა, შეიძლება ერთმანეთის დახმარების მომენტიც იყოს, იმიტომ რომ თქვენს დაეხმაროთ ამ ადამიანს იმაში, რომ მან ისწავლოს პასუხისმგებლობები და ის დაგეხმაროთ იმაში, რომ თქვენ მეტად დააკვირდეთ და გამოსწორებას ცადოთ იმ სცენარის, რომელიც გამეორდა 115 ჯერ და 116 ჯერ აღარ გამეორდეს, ხო? აი ეს მომენტი არის აი აქ. ნუ მოკლედ ესეთი გამოვიდა ეს გაშლა. კიდევ ერთხელ გთხოვთ, რომ არ დაგეზაროთ და ძალიან გამიხარდება თუ მეტყვით და დამაკვალიანებთ, რამდენად საინტერესო იქნება თქვენთვის პირადი დიაგნოსტიკა ჩატარდეს პირადი შეხვედრით და არა მხოლოდ ონლაინ, ნუ ახლა ვინც საზღვარგარეთ არის მესმის რომ პირადად ცოტა რთულია, თუმცა ვინც იმყოფება საქართველოში, ძალიან მარტივია პირადი დიაგნოსტიკის ჩატარება, ესე პირადი მისვლით და რამდენად საინტერესო იქნება თქვენთვის, ძალიან გამიხარდება თუ მეტყვით და იქნებ მე რაღაცა მსგავსი მომენტითაც, ნუ ვცადოთ და რაც უფრო მეტ ადამიანს ენდომება ეს პირადად კონსულტაცია, პირადადაც მივიღოთ, ხო? მოკლედ აი ესეთი გამოვიდა ყველაფერი, მადლობა კიდევ ერთხელ თითოეულ თქვენთაგანს და ბედნიერ საღამოს გისურვებთ დროებით.